Arasamtaurobo organizatsia saertashoriso gamjurvaloba sakartvelo maqaris mtavrobisgan da sakve uqebo datsesebulebebisgan sajaro informatsia gamoitkhova. Imis dasadgenat tu ra tanxa moxmarda 2018-2019 tslebshi shromiti anasghaurebis premiisa da saxelpaso danamadis. Satsoavis satelefono tsarmomadgenlobit da samivlinebo kharjebs. Rogorc qulevis shedegad gamoulinda aqaris mtavrobashi khelpasebi premia da sva kharjebi bolo 2 tslis ganmavlobashi gaurmakda. Kamotxovli sajaro informatsiis saputzvelze saertashorizo gamjuraloba sakartvelo tserts rom 2018-2019 tslebshi tanamdebobis pirebis profesiuli sajaro moxeleebis da shromiti khalshakrulebit dasakmebuli pirebis shromis anazghaurebaze jamshi 41.863.162 lari daikharja rats 2015-16 tslebis monatsemebze daakhloebit 2.3%-it metia akedan tanamdebobis pirebisa da profesiuli sajaro moxeleebis შრომითი სარგო 22.628.30 ლარს წარმოადგენს, ხოლო შტატზე მომუშავე პირების შრომითი სარგო 19.225.141 ლარს. 2018 წელს აჭარის მთავრობის აპარატში 45 პირი იყო შრომითი ხელშეკრულებით დასაქმებული. 2019 წელს ამ რიცხვმა 47-მდე მოიმატა. 2019 წლისთვის შტატგარეშე დასაქმებულთა სიიდან ამოიღეს ელექტრიკოსის კონსულტანტისა და ინფორმაციული ტექნოლოგიის კოორდინატორის პოზიციები, თუმცა შეიქმნა მთავრობის თავმჯდომარის მასმედიასთან ურთიერთობის მენეჯერის, მთავრობის აპარატის პროექტებისა და ინვესტიციების ანალიტიკოსის, მთავრობის აპარატის უფროსის მრჩევლისა და მთავრობის აპარატის ინფრასტრუქტურული საკითხების კონსულტანტის პოზიციები, რომელთა ხელფასების საერთო რაოდენობა 2019 წელს 48.842 ლარს შეადგენდა. Ამავე წლებში 928.907 ლარის ოდენობის პრემია და სახელფასო დანამატი გაიცა, რაც 2015-16 წლებში გაცემული პრემიებისა და სახელფასო დანამატების რაოდენობაზე დაახლოებით 10-ჯერ ნაკლებია. სხვაობა გამოწვეულია იმით, რომ 2019 წელს წინა წელთან შედარებით პრემია 4 თანამშრომლით მეტმა მიიღო, ხოლო გაცემული პრემიის რაოდენობა წინა წელთან შედარებით საშუალოდ გაორმაგდა. წინა წელთან შედარებით 2019 წელს პრემია გაცილებით მეტმა თანამშრომელმა მიიღო თან გაზრდილი რაოდენობით, აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროში, ფინანსთა და ეკონომიკის ასევე ჯანდაცვის სამინისტროში. 2019 წელს წინა წელთან შედარებით თითოეული გაცემული პრემიის ოდენობა შემცირდა. Aqaris mtavrobis aparatshi shromiti khalshekrulebit dasakmebul pirebze 2019 tsels daakhloebit 124000 larit meti khalfasi gaitsa vidre 2018 tsels. Rats sheekheba tsarmomadgenlobit kharjebs 2018-2019 tslebshi 456502 lari gamoiqo. Aseve sajero informatsiis saputzvelze saertashoriso gamjuraloba sakartvelo tsers rom danakharji mkvetrad gaizarda, radgan shezenili sachukrebis ghirebuleba aghemateba 2018 tsels shezenili sachukrebis ghirebulebas. 205000 laritaa gazrdili 2018-19 tslebshi gatseuli samivlinebo kharjebi. Byudzheti 986854 lars itvlis. Tu 2018 წელს აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის თანამშრომლები ქვეყნის შიგნით მივლინებაში 53-ჯერ, ხოლო ქვეყნის გარეთ 56-ჯერ იმყოფებოდნენ. 2019 წელს ამ რიცხვებმა 54-მდე და 64-მდე აიწია. 2018 წელს აჭარის მთავრობის აპარატის თანამშრომლები ქვეყნის შიგნით მივლინებაში 297-ჯერ, ხოლო ქვეყნის გარეთ 21-ჯერ იმყოფებოდნენ. 2019 წელს ქვეყნის შიგნით მივლინებათა რიცხვი 401 გახდა, ხოლო ქვეყნის გარეთ 29. 2019 წელს 2018 წელთან შედარებით სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქვეყნის შიგნით მივლინებების რიცხვი 49-ით გაიზარდა და ჯამში 295 შეადგინა, ხოლო ქვეყნის გარეთ სულ 19 მივლინება ჰქონდა, რაც 13-ით მეტია 2018 წელთან შედარებით.